მოგესალმებით. დღესოთ ხშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News G-ზე. 24 აპრილიდან 30 აპრილის ჩათვლით საქართველოში ევროპის იმუნიზაციის კვირეული იმართება და სწორედ იმუნიზაციასთან დაკავშირებით გვექნება დღეს ჩვენი გადაცემა და ვაქცინების და ვაქცინაციების შესახებ უფრო დეტალურად საინტერესო რჩევებს და პასუხებს მოგვცემს ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ლია ზედგინიძე, რომელიც ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ლია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ დავიწყოთ, რა არის იმუნიზაცია და როგორ ხდება ინფექციისგან თავის დაცვა ვაქცინაციის დროს? იმუნიზაცია ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაპოვარია საზოგადოებისა, რომლის საშუალებით მოხდა უდიდესი რაოდენობის დაავადებების თავიდან აცილება ვაქცინაციის გზით. ეს კვირეული სწორედ ეთმობა იმას, რომ საზოგადოების ფართო მასებს კიდევ ერთხელ შევახსენოთ იმუნიზაციის მნიშვნელობის შესახებ. კი ბატონო, და რა შეხება, რამდენად უსაფრთხო და ხელმისაწვდომი არის ეს ვაქცინაცია ჩვენთვის და ჩვენ ჯანმრთელობისთვის? ვაქცინაცია არის ძალიან უსაფრთხო, რადგანაც საქართველო ეროვნული კალენდრით გათვალისწინებულ ვაქცინებს ღებულობს ჯანმოს მიერ მოწოდებული მეტად კვალიფიცირებული, სერტიფიცირებული და ლიცენზირებული ვაქცინების სახით. ყველა ვაქცინა არის შემოწმებული, ხარისხიანი, უსაფრთხო, ამავე დროს ხელმისაწვდომი. ხელმისაწვდომობა ნიშნავს იმას, რომ ის არის აბსოლუტურად უფასო და ყველა ადამიანს უფლება აქვს და ვალდებულიც არის მიმართოს თავის დაწესებულება, სადაც ის არის დარეგისტრირებული და უფასოდ მიიღოს ეს სერვისი. კი ბატონო, და თქვენ ახსენეთ ევროპის კვირეულით და მისი მიზნები, რა მიზანს ემსახურება ამ ერთი კვირის განმავლობაში 24 აპრილიდან 30 აპრილის ჩათვლით, რა ღონისძიებებს ატარებს ახალციხის ჯანდაცვის ცენტრი და რა რაკეტდება? ამაში ალბათ შევაის უფასო ვაქცინებიც, ხო? რა თქმა უნდა. 2007 წლიდან საქართველოს აქტიურად მონაწილეობს ამ ევროპის კვირეულში და მისი ძირითადი მიზანი არის საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ადამიანის ჯანმრთელობის გაუმჯობესებისა და კეთილდღეობის მიზნით. კი ბატონო, ვის ახალციხეში მაგალითისთვის ვის უნდა მიუმართოთ, სად ტარდება ეს ვაქცინაციები ამ კვირეულის ფარგლებში? კვირეულის ფარგლებშიც და საერთოდაც ვაქცინაციის ჩატარება ხდება ყველა სამედიცინო დაწესებულებაში, რომლებიც არიან ჩართული იმუნიზაციის სახელმწიფო პროგრამაში. ახალციხეში ესეთი რომელი დაწესებულება? ესეთი არის ორი ძირითადი დაწესებულება, ეს არის ევექსის კლინიკა და იმედის კლინიკა. ასე რომ მსურველებს შეუძლიათ სწორედ ამ კლინიკების მეშვეობით ისარგებლოს. საინტერესოა, საქართველოში რომელი დაავადებების საწინააღმდეგოდ ხორციელდება ვაქცინაცია და მათ შორის ამ კვირეულის ფარგლებში? დიახ, სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 12 ძირითადი დაავადების საწინააღმდეგოდ ხორციელდება ეს ვაქცინაცია. ესენი არიან: დაავადებიდანვე პირველივე საათებში ბ-ჰეპატიტის საწინააღმდეგო ვაქცინა ტარდება, შემდეგ ტუბერკულიოზი, ვიდრე ბავშვი გამოიწერება სამშობიარო და დანარჩენი ათრები გრძელდება 2 თვის ასაკში. ეს არის დიფტერია, ტეტანოსი, ყივანახველა, ჰემოფილუს ინფლუენსა, პოლიომიელიტი, წითელა, წითურა, ყბაყურა, როტავირუსი და პნევმოკოკური ინფექციები. ეს არის ჩამონათვალი იმ 12 დაავადებისა, რომელიც სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ხდება ვაქცინაცია. გარდა ამისა არის კიდევ ვაქცინა ეპიჩვენების მიხედვით, სოფის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ტარდება ეპიჩვენების მიხედვით, როდესაც ძაღლი ან რაიმე ცხოველი დაკაწრავს ან დადორბლავს ადამიანს, ასეთ შემთხვევაში სოფის საწინააღმდეგო. კი ბატონო, და საინტერესო, წითელაზე ჩვენ ოდნავ მოგვიანებით კიდევ ვისაუბრეთ, გარდა წითელაზე სხვა დაავადებების, რომელი დაავადებების რისკჯგუფშია მაგალითად ჩვენი რეგიონი და ახალციხე, და ჩვენი რეგიონის მოსახლეობისათვის რომელი დაავადებებია ყველა ის, რომელი დაავადებებზე არის ვაქცინა აუცილებელი? მინდა გითხრათ, ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე ჩვენ გვითხრათ. მინდა გითხრათ, რომ არც წითელას რისკჯგუფში არ არის ჩვენი რეგიონი, რამდენადაც მიუხედავად იმ დიდი ეპიდემიის
ინფექციების რაღაც დაწყებული მსოფლიო და მათ შორის საქართველოს დიდ რეგიონებში იყო. ჩვენ რაიონში ეპიდაფეთქებას კი არა, სპორადულ შემთხვევებსაც არ ქონია ადგილი. ანუ იმუნიზაციის გამართული პროგრამისა და საზოგადოების მობილიზების დამსახურება ის, რომ ამ მხრივ ჩვენ რეგიონს პრობლემა არ გააჩნია. კი ბატონო, და საინტერესო რა სტატისტიკა არსებობს ვაქცინაციისგან მართვადი ინფექციების გამოვლენისა და სიკვდილიანობის შესახებ რა შეგვიძლია რომ გითხრათ? ვაქცინით მართვადი დაავადებები ისეთი დაავადებებია, რომლის საწინააღმდეგო ვაქცინა გამოყენებული, მაგრამ ამ ვაქცინაციის უგულებელ ყოფის გამო ხდება ამა თუ იმ დაავადების განვითარება, ხო? აი მაგალითად, კი ბატონო. აი თუნდაც ეს წითელა შემთხვევა კუთხეებში და ქვეყნებში აუცილებლობის გამო მოხდა წითელა საფეთქება, ხო? სამას ჯერ გაიზარდა წითელა შემთხვევა სოფლიოში გასულ წელთან შედარებით და ამიტომ გამოცხადა ეპიდაფეთქების კერად. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაიონში არ იყო შემთხვევა, რადგანაც საქართველოში გამოცხადა და ფიქსირდა ეს შემთხვევები, დაიწყო კომპანია იმისა, რომ აუცრელები და არასრულად აცრილი ბავშვების არაგეგმიური ვაქცინაცია დაიწყო. ეს დააფინანსა სახელმწიფო 100%-ით და თუ გეგმიური ვაქცინაცია მხოლოდ იმ დაწესებულებაში ხორციელდებოდა, სადაც ბენეფიციალი არ იყო დარეგისტრირებული, არასრულად აცრილი და აუცრელი წითელათი არასრულად აცრილი და აუცრელი მოსახლეობის ვაქცინაცია აბსოლუტურად ნებისმიერ მედიცინო დაწესებულებაში ხორციელდებოდა, სადაც მიმართავდა ბენეფიციალი და მიიღებდა ამსერვის უფასოდ, რა თქმა უნდა. რამდენიმე დღის წინაც გააკეთა განცხადება კიდევ ჯანდაცვის მინისტრმა და კიდევ ერთხელ მოუწოდა მოსახლეობას აცრების ჩატარებისკენ. თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩვენს რეგიონში არ არის გამოვლენილი, თუმცა რამდენად არის მომართვიანობა დღესაც თუნდაც აცრებზე და იტარებენ თუ არა. მიუხედავად იმისა, რომ არ არის გამოვლენილი, მზაობა იმისა, რომ აცრა ჩაიტარა რომ მოსახლეობა მაღალია და აცრის ჩატარების მსურველი ბევრია და ვისაც გამოტოვებული ქონდა რაიმე აცრა, მაქსიმალური მობილიზება გაკეთა მათი, რომ აცრა ჩაეტარებინათ სრულყოფილად. დარჩენილი გამოტოვებული ნახევრად აცრილები, აუცრელები, ვინც იყვნენ, ესენი იქნენ მოძიებულები საბავშვო ბაღებში, სკოლებში და ეს კონტინგენტი აკეთებს მომართვიანობას დაწესებულებაში და იკეთებს აცრებს. კი ბატონო, რა არის ასე ვთქვათ ყველაზე ეფექტური ბრძოლა წითელას წინააღმდეგ? ალბათ ვაქცინა და ვაქცინის ჩატარების გარდა კიდევ შეგვიძლია თუ არა? ყველაზე ეფექტური ვაქცინაცია. მაგაზე ეფექტური არ არსებობს რაიმე ვიდრე ვაქცინაცია. ეს არის გზა, ყველაზე სწორი და ყველაზე უტყუარი, რომელიც 100%-იანად იცავს ადამიანს დაავადების გამეთარებით. კი ბატონო, და საინტერესოა თქვენ ჩამოთვალეთ წეღანის ვაქცინები, რომელიც კვირეულის ფარგლებში სახელმწიფო პროგრამებით ტარდება. თუ ინერგება და იგეგმება კიდევ საქართველოში ახალი ვაქცინები დანერგვა და რა ვაქცინების დანერგვის პროცესი არის უწყვეტი. მუდმივი დანერგვა ხდება ვაქცინებისა. 2019 წლიდან, ანუ ამ წლიდან უკვე იწყება ახალი ვაქცინა, რომელიც 9-დან 11 წლამდე გოგონების ვაქცინაციას ითვალისწინებს. ეს არის პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა, რომელიც მეტად მნიშვნელოვანია. რიგ ევროპის ქვეყნებში ეს ვაქცინა უკვე მუშაობს და ჩვენ ქვეყანაშიც უკვე გეგმიურად მოხდება ამ ვაქცინაციით გოგონების აცრა. რაც შეეხება იმუნიზაციასთან დაკავშირებით, არსებობს მობილური აპლიკაციაც. ამ აპლიკაციის შესახებ რომ გვესაუბროთ, რატომ არის და რამდენად ეფექტურია ეს მოსახლეობისათვის? კი ანუ ეს თანამედროვე ტექნოლოგიის ერთ-ერთი უდიდესი მიღწევა და მონაპოვარია. თუ ადრე უბნის ექიმები კარდაკარსიარული ატყობინებდნენ ახალგაზრდა დედებს და მოსახლეობას მათი შვილების მომავალი აცრის თარიღის შესახებ, ეხლა მობილური აპლიკაცია მოგცემს საშუალებას, რომ სახლიდან გაუსვლელად მივიღოთ ინფორმაცია არა მარტო ჩვენი შვილების, ჩვენი ნებისმიერი ოჯახის წევრ
წევრის აცრის სტატუსის შესახებ. Რა აქვს გაკეთებული, რა აქვს დარჩენილი, როდისაა რა გასაკეთებელი და ასე შემდეგ. ყველა ინფორმაცია დეტალურად საშუალება გვექნება მივიღოთ აი ამ მობილური აპლიკაციის საშუალებით. და ეს მეტად გაადვილებს მუშაობას და ალბათ ხარისხი იმუნიზაციის უფრო მეტი მეტად გაიზრდება და მოცვას რა თქმა უნდა უფრო მეტი იქნება. ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო და ბოლო კითხვას დაგისვამთ ქალბატონოლია. საინტერესო რას ურჩევთ მშობლებს აი ამ პერიოდში იმუნიზაციის პროცესში და კიდევ იმ დროს, როდესაც ბავშვებს უკეთდებათ ვაქცინაცია, რა უნდა გაითვალისწინონ, როგორ უნდა მოუფრთხილდეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ გვერდითი ფაქტორები მოსდევს ხოლმე აცრების პროცესს. კი, მე გავიმეორებ ჩვენი ევროპის კვირეულის სლოგანს: ვაქცინა მუშაობს, აცერი და დაიცავი. აი ამ სლოგანით დაიწყო ეს კვირეული და ასე მოუწოდე მეც ჩვენს მოსახლეობას: ვაქცინა არის აბსოლუტურად უსაფრთხო, აბსოლუტურად ხარისხიანი ვაქცინით ვაწარმოებთ ვაქცინაციას, არის უფასო და ხელმისაწვდომი და არ უნდა გამოტოვონ არც ერთი ვაქცინა, რადგანაც ვაქცინაის ჩატარების ხარისხი მარტო ჩატარებულ ვაქცინის რაოდენობაზე არ არის დამოკიდებული, დამოკიდებულია მის დროულობაზე. რაც უფრო დროულად თავის ვადებში გაკეთება ვაქცინაცია, მით უფრო მეტია შედეგი და ეფექტიანობა მით უფრო მაღალია. და რაც შეეხება იმ უმნიშვნელოვანეს რეაქციებს, რომელიც ხანდახან თანახლავს ვაქცინაციას, ეს არის ზღვაში წვეთი და არ არის ის იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც ის იქნება სავალალო შედეგი აუცილებლობის გამო, როდესაც დგება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ ჩვენ მსმენელმა და მაყურებელმა ძალიან ბევრი ინფორმაცია მიიღო იმუნიზაციისა და იმუნიზაციის კვირეულის შესახებ და ჩაერთვებიან ამ პროგრამებში და აუცილებლად ჩაიტარებენ ვაქცინაციას. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ ევროპის იმუნიზაციის კვირეულზე საუბრობდით, რომელიც 24 აპრილიდან 30 აპრილის ჩათვლით იმართება საქართველოში. ჩვენს კითხვებზე პასუხი კი ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმა ლია ზედგინიძემ გასცა. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის. ნახვამდის.